წლების წინ, როცა მე კენჭს ვიყრიდი მაჟორიტარობის დამოუკიდებელ კანდიდატად, ფაქტობრივად მე მჯეროდა, რომ შევცვლიდი სისტემას ადამიანებს. სინამდვილეში ადამიანები თვითონ იცვლებიან. გარეგანის ზემოქმედება შესაძლებელია მოქმედებდეს, ზეგავლენას ახდენდეს, შესაძლებელია ბიძგიც კი იყოს, მაგრამ ცვლილება უმთავრესად შინაგანი პროცესია. და როცა საუბარია სახელმწიფოს ნებაზე, ნება და ძალაც პირველ რიგში თვითონ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანებშია. სწორედ მათ უნდა მიიღონ გადაწყვეტილება, არ გახდნენ სხვისი გადაწყვეტილების პასიური მიმღები და თავი დააღწიონ ფორმალური არსებობის მარწუხებს. მე მივხვდი, რომ ბედნიერება არ არის ამოკიდებული არც სახელმწიფოზე, არც საზოგადოებაზე, არც სისტემებზე. ბედნიერება შინაგანი განცდა და ის სიყვარულის უნარშია. და სადაც სიყვარულია, იქ არავის უწევს ბრძოლა. და დაცვაც არაფერში არ, ანუ დაცვაც არ არის საჭირო. ჯერ უსუსურ წამცენარესაც კი აქვს თავდაცვის რეფლექსი და ადამიანმა მით უფრო უნდა იცოდეს, როდის ხელყოფენ მის სიცოცხლეს და როდის ექნება საფრთხე სიცოცხლეში მისთვის ყველაზე ღირებულს, ღირსებას და თავისუფლებას. სწორედ ამ დროს არ არის მიზეზები დათმენისათვის. მადლობა ღმერთს, ჩემ ცხოვრებაში არიან ადამიანები, მე მათ ანგელოზ ადამიანებს ვეძახი. არის ორგანიზაცია, რომელშიც 21 წელია მუშაობ, ასოციაცია დეა. და ჩემთვის ეს ყველაფერი არის ერთგვარი, ასე ვთქვათ, სტიმული, ერთგვარი მხარდაჭერა იმისთვის, რომ მე ვისწავლო, ვიმუშავო და ელემენტარულად ვიცხოვრო და ვისუნთქო ეტლში. ის გზა, რომელიც თქვენ გაინტერესებთ და ამბობთ, რომ პოლიტიკაში როგორი გზა გამოვიარე, ეს იყო საკუთარი თავის შეცნობის და ადამიანების შეცნობის გზა. მეტრიდან კარგად ჩანან ადამიანები.